200 მილიონი ლარი საქართველოს კურორტების განვითარებისთვის. ერთი წლის წინ დაარსებულმა კურორტების განვითარების სააგენტომ ბიზნესს თავისი ხედვა ორშაბათს გააცნო. რაში აპირებს საქართველოს მთავრობა 200 მილიონი ლარის დახარჯვას, რომელ კურორტებზე გააკეთებს აქცენტს და რამდენად რეალურია გეგმა, რომელიც ხელისუფლებას საქართველოს კურორტების განვითარებისთვის აქვს. ანუკა ჯოხაძე გვერდდება კერძო სექტორის შეფასებებით. ანუკა, მოგესალმებით და გისმენთ. ელენე, მთავრობა 2023 წელს, როგორც ცნობილია, მინიმუმ 10 ახალი საკურორტო ქალაქისა და დაბის სრული რეაბილიტაციის დაწყებას გეგმავს, რისთვისაც 200 მილიონი ლარია გამოყოფილი ხედვის წარდგენას. მთავრობის წევრები უკვე რამდენიმე თვეა ანონსებენ, თუმცა საჯარო პრეზენტაცია ამ დრომდე არ ჩატარებულა. მთავრობის გეგმა ორშაბათს ბიზნესს ერთი წლის წინ შექმნილმა კურორტების განვითარების სააგენტომ წარუდგინა, თუმცა პრეზენტაცია მედიის გარეშე ჩაიარა. რა გეგმა აქვს მთავრობას კურორტების განვითარების თვალსაზრისით და რომელ კურორტებზე გაკეთდება აქცენტი? ეს კითხვები პრეზენტაციაზე მყოფ ბიზნეს წარმომადგენლებს დაუსვით. როგორც ჰელსინკი ჯორჯიას დამფუძნებელი ვატო ასათაშვილი ამბობს, გეგმა ამბიციურია და უკვე არსებული პრაქტიკიდან გამომდინარე, თუ ვიმსჯელებთ, მისი გეგმა ზომიერი შესრულება ბუნდოვანი იქნება. ასათაშვილი აცხადებს, რომ მთავრობა აქცენტს ბალნეოლოგიურ კურორტებზე აკეთებს, რომლის განვითარების პერსპექტივა თანამედროვე რეალობაში არც თუ ისე დიდია. Uamravi განვითარების კონცეფცია გაკეთებულა სხვადასხვა კურორტზე და მე ეს კონცეფციები გადაწერილა, გადმოწერილა და ყველა ერთად სხვადასხვა თაროებზე დევს. ძალიან ცუდი იქნება თუ ანალოგიურ გზას გააგრძელებენ და ალბათ გააგრძელებენ, იმიტომ რომ პრაქტიკა აჩვენებს უკეთესი სამწუხაროდ ბოლო წლების განმავლობაში არ ქონია. პირველი ეტაპისთვის აპირებენ ამ ბალნეოლოგიური რესურსების განვითარებას, ეს არის წყალტუბო და წყალტუბოს გარშემო რესურსების ათვისება და ინფრასტრუქტურული მოწყობა. აი, რა იქნება მეორე და მესამე ეტაპი, რთული ამაზე საუბარი. ყოველ შემთხვევაში მე დამრჩა ისეთ შთაბეჭდილება, თუ სააგენტოში წარიციან ზუსტად რა მიმართულებით წავიდნენ. Balneologiuri კურორტების განვითარებასთან დაკავშირებით განსხვავებული ხედვა აქვს ესტონებისა და სასტუმროების ფედერაციის თავმჯდომარეს შალვა ალავერდაშვილის. ალავერდაშვილი ამბობს, რომ რესურსი არსებობს, რომელიც ასათვისებელია, თუმცა მისი თქმით, ის გზა, რასაც ამ კუთხით სახელმწიფო ირჩევს ინვესტორების დასაინტერესებლად, საკმარისი არ არის. მისი განმარტებით, ინვესტორებს სჭირდებათ ხელშეწყობა როგორც საგადასახადო კუთხით, ისე საჯარო ინფრასტრუქტურის მოწყობის თვალსაზრისითაც. წარმოიდგინეთ, თქვენ უნდა ინვესტიცია ჩაუტ ისეთ რეგიონში, სადაც ფიზიკურად ადამიანისთვის მოსულა არის რაღაცა საკმაოდ სირთულეებთან დაკავშირებული. ამიტომ ეს უყველაფერი უნდა გახდეს სინთეზში. სახელმწიფო უნდა თქვას, რომ აქ საინვესტიციო პაკეტია გამოსული კონკრეტული მიმართულებით აი ამ ადგილას, სადაც სახელმწიფო იღებს ვალდებულებას, რომ მე მივიყვან გზას, ელექტროენერგიას, გაზ, წყლის სისტემებს გავაკეთებ, ანუ გავაკეთებ, ესე ვთქვათ, ფეკადებს გადამუშავების სისტემას, ანუ საწავე სხვადასხვა როგორ ხდება, რა იქნება და ამის შემდეგ კი ბატონო მობრძანით გააკეთეთ ინვესტიცია. ეს უფრო სწორი მიმართულება იქნება, ვიდრე აი ეს არის საინვესტიციო პაკეტი და ინვესტორები მოდით. ესე ინვესტორები არ ინტერესდებიან რეალურად. ალავერდაშვილი ასევე თვლის, რომ პირველ რიგში არა ახალი ლოკაციების, არამედ უკვე არსებული კურორტების განვითარება უნდა მოხდეს. მისი თქმით, კურორტებზე დღეს ბევრი გამოწვევაა, რომელსაც ბიზნესი მარტო ვერ უკლავდება. ამასთან, როგორც ის ამბობს, აუცილებელია საქართველოს ბალნეოლოგიური კურორტების კვლევის ჩატარებაც. იმავე პოზიციას აფიქსირებს სასტუმრო კოლხიდას დამფუძნებელი ხათუნა ლაგაზიძეც. როგორც ის ამბობს, შეხვედრაზე ცნობილი გახდა, რომ ევროკავშირის დაფინანსებით საქართველოში შესაბამისი ლაბორატორია შეიქმნება, რომელიც საქართველოს ბუნებრივ რესურსებს შეისწავლის. თუმცა ლაგაზიძის თქმით, ეს საქმის მხოლოდ ნახევარია და კურორტებს გრძელვადიანი კვლევაც სჭირდება. იგეგმება, მათ შორის ევროკავშირის სახელმწიფოების, ხასოს ვამ, ევროკავშირის სახელმწიფოების აქტიური მონაწილეობით, დახმარებითა და ჩართულობით ძალიან მნიშვნელოვანი ლაბორატორიის შექმნა, რომელიც საშუალებას მოგვცემს ადგილზე იქნას შესწავლილი აი ამ საქართველოს უდიდესი სიმდიდრის პოტენციალი. მანი ეს არის მხოლოდ ნახევარი საქმის, იმიტომ რომ ერთია თვისებები ბიოქიმიური შემადგენლობა დადასტურდეს, წყლის იქნება თუ ქვიშის, და მეორეა მისი გავლენა როგორია პაციენტებზე, ხო? აი ამას როგორც მოგახსენეთ, სამწლიანი კვლევა ჭირდება თითოეული ამ რესურსის შემთხვევაში. მიმდინარე წელს ახალი საკურორტო ადგილების რეაბილიტაცია განახლების დაწყება პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა გასული წლის შემოდგომაზე დაანონსა. მას შემდეგ ანონსდება პროექტის ფართომასშტაბიანი პრეზენტაცია, თუმცა ამ დრომდე უცნობია თარიღი, თუ როდის გააცნოს პრემიერ-მინისტრი თავის ხედვას საზოგადოებას და პირველ ეტაპზე რომელი კურორტების განვითარება დაიწყება. მადლობა ანუკა. ეს ანუკა ჯოხაძე იყო კერძო სექტორის შეფასებებით.